ჩვენ გადავწყვიტეთ ჩავატაროთ ექსპერიმენტი თუ როგორ რეაგირებენ მოქალაქეები, როცა ხედავენ, რომ მათ თვალწინ ძალს არაადამიანურად ეპყრობიან და აწამებენ. ამ ექსპერიმენტში მონაწილეობას მიიღებს მსახიობი გაგა მახათაძე. გაგა, მადლობა რომ იღებთ ექსპერიმენტში მონაწილეობას. მე მაყურებელს ასევე მინდა ვაჩვენო ის ნივთები, რომელსაც მე და გაგა ექსპერიმენტისთვის გამოვიყენებთ. ეს გახლავთ რამდენიმე, ესე ვთქვათ, სათამაშო, რომელსაც ჩვენ გამოვიყენებთ ტომრის შესავსებად და გარდა ამისა გვაქვს სპეციალური აპარატი, რომელზეც ესე ვთქვათ, ჩაწერილია ძაღლის ხმა. გაგა, მე მგონი ყველაფერი მზად გვაქვს იმისთვის, რომ დავიწყოთ ექსპერიმენტი და ის ღა დამრჩენია, რომ გისურვო წარმატებები. კაცრავად, ხო ვერ დამეხმარებით, რომ გადავყარო ლეკვები? უნდა გადავყარო. არა, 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 არ გადაარ. მე არ მithავს რომ არ გიყპინოს ფრთხილად. არა, უშავს. ნაგვის ბუნკერამდე რომ მიმატანინოთ. ძალიან ლეკვია. ხო არ ჯობია წყალში გადავაგდოთ. დამეხმარეთ რა რო ავწიო. აა არ ამოყოს თავი გიკპენს. არა, რა უნდა გადააგდო, არ შეიძლება და. ვერ ვაგდებ, ძალიან მძიმეა. აუ ბუნკერამდე მაინც რომ მიმატანინოთ. ოღონდ არ გიყპინოთ ფრთხილად. რა არის ეს? ლეკვია უნდა გადავაგდო. დამეხმა. ცოტა არაა? ის არის ცუდი ლეკვია და აი რომ მიმატანიოთ, აი რა ვქნა აბა ქალბატონო, არცად არ იღებენ. აა იკბინება ცოფიალს. სანამ გადავინელე. არა, მოიცა ექსპერიმენტია. ვიღებთ ექსპერიმენტს. აი ქვემოთ მოკიდეთ რომ არ გიკბინოთ. მოკვდეს ერთი ამისიც რა. არ არის ცოდვა, მადლობა, მადლობა. წავიყვანო მე. აჰა. ოღონდ ფრთხილად კარგად მოკიდე ხელი არ გიკბინოს. ვაიმე ვინა, ვინ არის? ძაღლია. და სად უნდა ჩააგდო? 10 წელია მყავს და იკბინება. მაჩვენე. არა, იკბინება, იკბინება. კაცო. იკბინება. არ ჩააგდო მას. აბა რა ვუყო? არ გავუშვი, გეხვეწები. რაში გჭირდება? უკაცრავად ვერ დამეხ ხო, ძაღლია, ძალიან ცუდი ძაღლია და რო ჩავაგდოთ რა გეხვეწები. რა უნდა ჩავაგდოს, გავუშვი. არა. გავუშვი მეთქი. გეხვეწებით ჩამაგდებინეთ რა გთხოვთ, თუ შეგიძლიათ. აი, ოდნავ აქ მოკიდე ხელი არ გიკბინოს რა. საშინელი ძაღლია, 10 წელია მყავს და არ ჩერდება სულ ყელი. ძაღლი გადი ძმა და გავუშვი, რა უნდა. არა, რო ვინმეს უკბინოს, გამოუშვეს თავ იქედან და გავუშვი, მე მივხედავ. წაიყვან? წავიყვან ბაზარი, ვაციკებ სხვა. კაი. მადლობა, კეთილო ადამიანო. ექსპერიმენტია, იმედის. არა, ძმა, ძაღლი ვის უნდა ყველაზე დიდი მეგობარი ადამიანის რასა.